საქართველოს 25 წლამდე მოქალაქეებს შესაძლოა აზარტულ თამაშებში მონაწილეობა აიკრძალოთ. ამის შესახებ ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშობების მოწყობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების პაკეტშია აღნიშნული, რომელიც პარლამენტში უკვე ინიცირებულია. კანონპროექტის ავტორი პარლამენტის წევრი ლევან გოგიჩაიშვილია. აღსანიშნავია, რომ კანონპროექტის თანახმად აზარტულ თამაშებში მონაწილეობას ვეღარ შეძლებენ საქართველოს 25 წლამდე ასაკის და უცხო ქვეყნის 18 წლამდე ასაკის მოქალაქეები. Სწორედ ამიტომ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გორის ოფისის ხელმძღვანელი ქეთი ბებიაშვილი კანონპროექტს მოქალაქეობის ნიშნის მიხედვით დისკრიმინაციას უწოდებს და მიიჩნევს, რომ მასში განსაზღვრული ნორმები დახვეწასა და ჩამოყალიბებას საჭიროებს. ამასთანავე იგი კანონმდებლისაგან დასაბუთებას მოითხოვს. თურის საფუძველზე მიიჩნია მას სწორედ აზარტულ თამაშებში მონაწილეობის აკრძალვა კონკრეტული ასაკობრივი ჯგუფის კერძოდ 25 წლამდე მოქალაქეებისათვის. პარლამენტში ნამდვილად არის შეტანილი კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს აზარტული თამაშებისადმი ხელმისაწვდომობის ზღვრული ასაკის დაწესებას საქართველოს მოქალაქეებისთვის 25 წელს, ხოლო უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის არის განსაზღვრული 18 წელი. თავისი შინაარსით აღნიშნული ნორმა არის დისკრიმინაციული მოქალაქეობის ნიშნის მიხედვით, რაც საქართველოს კანონმდებლობით არის აკრძალული. შესაბამისად, იმედი მაქვს, რომ საქართველოს პარლამენტი გაითვალისწინებს აღნიშნულ ნორმის დისკრიმინაციულ ხასიათს და მოახდენს აღნიშნული ნორმის სწორ ჩამოყალიბებას. ამასთანავე, ამასაკთან დაკავშირებით გასათვალისწინებელი არის, რომ კანონმდებელმა და ინიციატორმა აღნიშნული კანონპროექტის ძალიან დეტალურად უნდა დაასაბუთოს, რატომ არის განსაზღვრული 25 წელის ასაკი. ქეთი ბებიაშვილი აგრეთვე საუბრობს იმ პრობლემებზე, რაც აზარტულ თამაშებში მონაწილეობას თან ახლავს. იგი ყურადღებას ამახვილებს ონლაინ აზარტული თამაშების ხელმისაწვდომობის განსაზღვრის საჭიროების შესახებ და მნიშვნელოვნად მიიჩნევს სახელმწიფოს პოლიტიკის განსაზღვრას ამ მიმართულებით. საერთოდ ასაკის დაწესება არის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც აზარტული თამაშებისადმი ხელმისაწვდომობის ნაწილში მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ერთიანობაში სახელმწიფო პოლიტიკა რა არის აზარტული თამაშებისადმი ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფასთან მიმართებაში, იმისათვის რომ ჩვენ უკანასკნელ პერიოდში ვხედავთ, რამდენად სავალალო მდგომარეობაში არის საზოგადოება, ადამიანები, რომლებიც არიან აზარტული თამაშებზე დამოკიდებულები. შესაბამისად, აღნიშნულოვანი არის ონლაინ აზარტულ თამაშებისადმი ხელმისაწვდომობის საკითხის განსაზღვრაც, ამიტომ აღნიშნული კანონპროექტი საჭიროებს ჩვენისადმი მნიშვნელოვან დახვეწას და მნიშვნელოვანი არის ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკის განსაზღვრა ამ მიმართულებით. ინიციატივა აზარტული თამაშების 25 წლამდე მოქალაქეებისათვის აკრძალვის შესახებ გორში გამოკითხული მოქალაქეები დადებითად აფასებენ, თუმცა აქვე აღნიშნავენ, რომ კანონპროექტში განსაზღვრული ნორმა კონკრეტული ასაკობრივი ჯგუფის შესახებ სრულიად ვერ შეძლებს პრობლემის მოგვარებას, თუმცა იგი აზარტულ თამაშებში მონაწილეთა რიცხვის შემცირების გადაჭრის ერთ-ერთი კარგი საშუალება იქნება. თქვენ გეთანხმებით, რო არ უნდა თამაშობდნენ 25 წლის ადამიანები აზარტულ თამაშებს? კონკრეტულობამდე მიდის საქმე, როცა უჭირდა ვერ იხდიან ვალებს, ფინანსებს რა. რავი, უნდა აიკრძალოს და მაგს კარგი იქნება 30-დან თუ უფრო იქნება და რავი, მანამდე არა, 25 ცოტა ნამდვილად. რა ვიცი, რა გიცხრათ, მე მომხრევა რომ აიკრძალოს. ну албат იმიტომ რომ ბევრი ოჯახი ინგრევა, ზოგი თვითმკვლელობას ცდილობს მე ამ მის გულისთვის, ვალების გულისთვის. აიგრძალოს 25-მდე ახალგაზრდა. უნდა აიგრძალოს, უნდა აუცილებლად ბავშვმა არ უნდა ითამაშოს აზარტული თამაში. არ შეიძლება ბავშვისთვის. და არც დიდებმა არ უნდა დაუშვარო ბავშვები ჩაითვლიონ აზარტული თამაშებში. მაგრამ პრობლემას ვერ მოაგვარებს, თვითონ პიროვნებამ არ უნდა ითამაშოს. პიროვნება უნდა იყოს ინფორმირებული, ამაზე ინფორმაცია სახელმწიფო უნდა აკეთებდეს, ამაზე ინფორმაციას რომ არ შეიძლება ეს. ეს ცუდი საქმეა. სკოლებმა უნდა ასწავლონ აუცილებლად. ძალიან კარგი არის ინიციატივა. ეს აუცილებლად უნდა აიგრძალოს. არ შეიძლება ბავშვებისთვის. სად უნდა იპოვოს 25 წლის ბავშვმა ფული, რომ გადაიხადოს თუ წააგო? შეიძლება ან უნდა მოიპაროს, ან ვიღაც უნდა მოკლას, ან რაღაც უბედურება უნდა გააკეთოს, ხომ? რო ფული მიიტანოს იქამდე, რო წააგებს. არ შეიძლება. ძალიან დადებითად. სხვანაირად არ შეიძლება.
ძალიან კარგი იქნება რომ აიგზალოს. იმიტომ რომ ბავშვები გაფუჭდებიან. რა ვიცი, ცხოვრება სინგრევს ძალიან ბევრი. ოჯახები ინგრევა მაგის გამო. ძალიან ბევრი. საერთოდ უნდა იკრძალოს. სუ ყველაზე. თავს იკრამენ, იხჩობენ. აბა ეგარ ეგრე მაგაგებული მეცად ეგრე უსმენ ტელევიზორსა. თავებს იხჩობენ, იკლამენ. შეგახსენებთ, რომ საქართველოში 2018 წელს ყველაზე დიდი ბრუნვის მქონიათი კომპანიიდან 5 სათამაშო ბიზნესი იყო. ეს მაჩვენებელი კიდევ ერთხელ მეტყველებს, რომ საქართველოში აზარტული თამაშები ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი ბიზნესია და მისი ბრუნვა ყოველწლიურად რეკორდულად მატულობს. მათ შორის 2018 წელს სათამაშო ბიზნესის ბრუნვა 128%-ით გაიზარდა.